Sad. A mora gormedi, čemu zmao sakmebi. Ajde sad. Nemela mi uqobit, როგორ საჭიროა. Მეგობრებო. Აი ცოტა მოვჭერით. Ტოტები ეს დიდი რაღაცები არის. Да, საურავდოთ, ეხლა გულა გადავიდეთ ხოლმე, იმიტომ რომ აქ დიდეთ არ არის არაფერი. აი ესა ვიწყებთ რა, გემრიელეთ. Треби. Იძირები. იძირება გემი. კარგად ვიჯერე. და დიდი მანქანა. ყველაფერი აქვს. გემახსოვრები, სულ გემახსოვრები ერეკლე. მეთქი რაღაც დრო ჭირდებოდა. ხო, მაგრამ ჩაქრება რა ხდება? მე ანუ გამიქი შეაკიდე და მე სხვა ტრაგედია. სხვა ტრაგედია. ხო. ერე. ხო. გაშრობ. გაშრობ, გაშრობით, აბა. ბიჭო, რაღაც ის აქვს და რამე წვენი რაღაც მოაქვს და ისტორია. თან ხوار გადავიდეთ კინოლებში. კინოლები? ხო. 3 საათი 5 საათზე მოვიდა რა ადრიში. 4 საათზე მოწაფეთ. დახოჩები მაგალი? ზვიო. რაშვები შეჩება რა, გამოერთ, ეგ არის განათების არ შეერთო მან. დიმერია დაწვა. დიმერია, ეს ახალი ნახევარი განათება, ანუ 100 ვოლტი შეერთე. აკრაჩ, ანა დექტო არა, ვერ არის. ანა დექტო, просто ის არის, დაბოლსეში შემ დაწეულია. დაიკიდე, წამო რამე ჭამოთ. ესენი არ ყნათ? და არ მივაყენო. წვენი რაღაც დავლიო, შეჩება და მივაყენო, თუ არ მოსულა. და ძიო. ხო. და ის ამაკ ჩამოზაგილები შეშენ. 7-ის ნახევარი ზუსტად ჩავდო ფაიმერს, ნახევარს ჩავდო მე 10-ში. დაალაგებდი და ის დარჩა. შეო, გესმის? ეს სურათებს რაღაცას მოუყრხო, მაგრამ იმენს უკიდება რამაცა ჩამოზაგილი გინდა. ამის მოხდილია
ეს ვარში ეს არის. რა ქვია იმას? რომას უბროსი რო არის რა იმის? პრარამი. არამა. ჩავაქრო. Das muss. Ja, ihr wisst schon, ja, da die Beck. Seriously, this is crazy. Ha? Ich miss Padana schon, ja, du waren am. Was? Es. Oh. Es Effektebshi mkhonda, shechem, magi sul arana. Ah, Effektebshi. Oh, mara. Am plus media audio, ho? Ha? Padana plus na media audio. Thank you.
Thank you.
ემოციები არის ძალიან დადებითი, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ცოტა ცუდი ამინდი დაგვემთხვა. და გზაში მოდიოდი, რომ რამდენად ღირსმეთ, იმიტომ რომ ძალიან გავიწუწე რა. ხო და რომ მოვედი, ანუ რომ მოვედი, ანუ აშკარად მივხვდი, რომ ღირდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მთელი რაღაცა კოსმიურმა თემებმა, ანუ ძალიან რაღაცა ღრმად გაგვიტაცა და თვითონ ირაკლის ფენომენი ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ რაღაცა ისეთ სადაც 30 წლამდე, 30 წელს ასაკში უცებ დაეწყო რაღაცა კაფსულა გატკდასავით რა, და იმიტომაც სუ კოსმოსში, სუ კოსმოსურ თემებს მიმოიხილავს რაღაცა ნეოკოსმიზმის რაღაცა სტილისტიკაში არის თითქოს, თუმცა ახლა მე ექსპერტი არა ვარ რა თქმა უნდა. ხო, რაღაცა კოსმიურ თემებში არის უცნაურია თან, ანუ რა აშკარად, ანუ რა რაღაცაში ხა მაგასახში უცებ რო ადამიანი, ანუ ხატვას და შემოქმედებითობა ეხსნება, ეს რაღაცა ფენომენია ხა აშკარად. და ანუ ზოგადად ეს იდეა არის მე თვითონაც ძალიან გატაცებული, ანუ ტრანსცენდენტალური აზრებით, ანუ რაც ამ კოსმიურ ცნობიერებამდე ამაღლებას ნიშნავს. და ანუ ეს თემა რო დამხვდა, ანუ უცებ ძალიან გადმოვეწყე და ისევ რაღაცაი დადებით და ესე კარნუხში შევედი და აი მივხვდი რომ ღირდა ნამდვილად და ამ მთელი იმის რაღაცა მისტერია იყო თან, ანუ რაღაც დაბრკოლებები გავიარე და მე შევედი კოსმოსში და რა ვიცი, ყველას მოუწოდებ, რომ კოსმოს ცნობიერებამდე ამაღლდეთ ხელოვნებით, რა თქმა უნდა. რაღაც ისეც ხატავს, რაც აერთიანებს თითქოს კოსმოსს და აი ანატომიურად ყველაზე პატარა უჯრედს და გაგრძნობინეს მიღმიერ სამყაროს, ემოციებს მიჭირს, რომ თავი მოუყარო, იმიტომ რომ ძალიან ქაოტურად და ბევრი ემოცია მომივიდა თავში. და ალბათ არც არის საჭირო რა რომ სახელი დაარქვა მაგ ემოციებს, გონია რომ თვითონ რადგან არ არქმევს სახელებს თავის ნახატებს, არც დამთვალიერებელს არ აქვს უფლება რომ რაღაც იმ ემოციებს, რომლებსაც ამ ნახატები გვრის, სახელი დაარქვას რა. ჩემ მე ყოველ შემთხვევაში ვერ დავარქმევ, ვირჩევნია დარჩეს უსახელო ემოციებად, რომლებმაც რაღაცები შეცვალეს ჩემ ცხოვრებაში. ძალიან ისეთი გამოფენა იყო, რაც არასდროს მინახავს ცხოვრებაში. ეთანს მონაწილეობდი და თან ცოტა დახმარებაც გაუწია, მაგრამ როგორც ჩემი როლიდან გამომდინარე, ხალხის ემოციებს პირველი მეუყურებდი ქვემოდან და ყველას აი პირი ქონდა დაღებული საერთოდ, ასე რომ ჩემი ერთად ესეთი გამოფენები ხალხსაც აკლია, რაც მე მგონი სამყაროს აკლია და რა ვიცი, ირაკლისაც ნიჭიერია, ვინც იცნობს ნებისმიერ საკითხში, მუსიკაში, მხატვრობაში, ნებისმიერ ხელოვნებაში ირაკლი თავისი სტილით ყოველს გამოირჩევა. ასე რომ მოგვიძანდით კიდევ გამოფენაზე, როცა იქნება, და დაათვალიერეთ. ძალიან ისე ამრავ დარწმუნებული ვარ. მე თვითონ ასე ვთქვათ, გავაკეთოთ დასკვნები
დასნიშნავს ესა თუ ის ნახატი? სიმართლე რომ ვითხრათ, ირაკლის ნახატების გამოფენაზე ვარ პირველად, თუმცა შთაბეჭდილებები, რაც ამ ნახატების ნახვის დროს მქონდა, ნამდვილად იყო სხვადასხვა არაერთგვაროვანი და სხვადასხვანაირი. ნახატებში იგრძნობა ძალიან დიდი ენერგია, სხვადასხვა ტიპის ენერგია, მათ შორის თუნდაც რაღაცა პოზიტიურიც, ნეგატიურიც არის, მათ შორის დიფუზიაც და ასე შემდეგ. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი ასევე იყო ერთგვარი ემოცია, ეს ემოცია, რასაც თითოეული ნახატი გადმოწვევს, რაღაცა განცდასთან ასოცირდებას ყველაფერი. და საბოლოოდ ყველაზე მეტად რაც მე ამ ყველაფერში დავიჭირე, იყო ის, რომ ზოგადად ადამიანის გონება რაღაც არაანქვეყნებული ფიქრებისადმი მიდრეკილი არის და თითქოს ეს ფიქრები, რაც უამრავი ფიქრი ადამიანში ყოველდღიურად მოდის, ეს ფიქრები არის გადმოტანილი ნახატებს და შეგიძლია რომ შეხედო კონკრეტულ ნახატს, რაღაცა აღქმა გაგიჩნდეს, რომ მსგავს რაღაცაზე გონებაში ერთხელ მაინც გაგიელოდია და ყველაზე დიდი შტაბეჭდილების მომტანი იყო სწორედ ამ ყველაფრის გააზრება. დიდი ხანია ირაკლის ვიცნობ და ვიცოდი, რომ მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანია, მაგრამ მისი ნიჭები ვიცოდი მუსიკაში. ის, რომ მან აიღო ფუნჯი ხელში და დაიწყო ასეთი არაჩვეულებრივი ნახატების სრულიად მოულოდნელად შესრულება, ეს, მე მგონი, ყველასთვის, მისი საახლოვო წრისთვის იყო თავიდან შოკი. თუმცა მერე ეს ჩაანაცვლა იმ შოკმა, რომ აი ასეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრები უკვე დაგროვდა, გამოფენა გაკეთდა, არ ვიცი, სიტყვებით ვერ აღწერ ისეთი ემოციებით ვარსავსე, ნამდვილად თუ რაიმეს შეიძლება ეწოდოს გასვლა. სწორედ აი ამ კოლექციას შეგვიძლია დავარქვათ ეს და აღფრთოვანებული ვარ და დიდი მადლობა ირაკლის, რომ მოგცა საშუალება, მოუწყვეტოდით რეალობას და გავსულიყავით მის სამყაროში. პირველ რიგში ყველაფერი ისე არის, მოწყობილი თითქოს ერთი ალტერნატიული სამყარო იქნება ერთად. სამყარო, რომელსაც თავისუფალი ხარ, მიანიჭო მნიშვნელობა. შეიძლება არც მიანიჭო, შეიძლება დათვალიერებისას ორჯერ სამჯერ შეიცვალო შენი ახლა. თვითონ ნახატებიც იმდენად შეიძლება აბსტრაქტული არა, აი თითქოს იგრძნობა, რომ თუნდაც აი განათება რომ შეუცვალო ნახატს, ხო, გეგონება რომ უკვე სხვა ნახატს უყურებ. აი რამდენჯერ მე უბრალოდ ხელი დავადე პროჟექტორს, საბარა თუ შეიცვლება თქო რამე ძალიან მეორე რამეც. ერთი მხრივ ხო რაღაცნაირი ესეთი არამიწიერი ატმოსფერო არის, მეორე მხრივ საკმაოდ დიდი კავშირები აქვს მიწასთანაც. აი რამდენიმე სურათში მაგალითად ხედავ, რომ ეს არის ჩვეულებრივი მიწიერი პეიზაჟის რაღაც სურეალისტური აღწერა. რაღაც დონეზე კიდე ასე ხედავ, რომ ინგლისის ესთეტიკიდანაც არის რაღაცა აღებული, მაგრამ ეს კიდე უფრო მეტად ის არის სურეალიზებული. აი თითქოს რაღაც თამაშის სიუჟეტია, მაგრამ გესიზმრება და არა ის რაც მართლა არის. ანუ ვირტუალურობა კიდევ ვირტუალურობაზე. ასე დონეზე ინტროვერტულობაც არის, თვითონ შინაგანი ფიქრი, ოცნება, ილუზიები თქო. რა ვიცი, ну ჩემი აზრით ესეთი, ეს რა ქვია, ესეთი მხატვრობა სადაც უნდა იყოს. რა ვიცი, უნდა იყოს მომენტ არა ერთი ორდღიანი გამოკვლევები, და ოღონდ ისეთ ადგილას, სადაც აი ასე ძნელ ადგილას შეიძლება საერთოდ ფიცის ხოჟა რაღაც, სადაც შეძლებ რა აი ჩახვიდე და თავი შეაფარო რაღაცას. უნდა ეს გარემო ზუსტად ამაზე არის. ირაკლის პატრონობას ასე თუ ისე თვალყურს ვადევნებ და დაახლოებით ველოდებოდი, რაც შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ რაღაცებით მე თვითონ მას განგვირებული ვარ და განაცხადებული. Ну ამას ვამობ ადამიანი, რომელსაც ხატრობასთან თითქმის არანაირი შეხება არ აქვს და ნამდვილად იმას პროფესიულ ანალიზს ვერ დაუწერს. ამ შემთხვევაში ეს რო ახლა მაგათ ორი დღის მაგათ ორი ყია ყოფილიყოს, რა ეს ყოველ მეორე დღესაც ვიქნებ. დიდი მადლობა.